მე მინდა არამარტო თქვენ ჟურნალისტებს, არამედ ქართული მედიის საშუალებით ჩვენ საზოგადოებას წარუდგინო საქართველოს თვითმმართველობის არჩევნებისას დეპუტატობის კანდიდატებს შორის ყველაზე უხუცესი ადამიანი, ბატონი მიხეილ ხარძეიშვილი, რომელიც რამდენიმე დღეში და ეს მოხდება 12 მაისს 95 წლის შესრულდება. ბატონი მიხეილი წარდგენილი არის ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის მიერ ვანის საარჩევნო ოლქში. იმ პარტიებს შორის, რომლებიც დღეს მაშინდელი ხელისუფლებაში მოხვდნენ, ერთ-ერთი პარტია მაშინ, რომელიც რეალურად და ნამდვილად ჟურნალს ვეტერანების მომავლისათვის, ვეტერანების მაშინდელი ცხოვრების პირობების და მუშაობის გაუმჯობესებისათვის არის ქრისტიან-დემოკრატიული პარტია. ვეტერანების მიმართ დახმარება.